კავკასიურ სახლში დღეს პოეტისა და მთარგმნელის გივი შახნაზარის შემოქმედებითი საღამო გაიმართა. ღონისძიებაზე პოეტის შესახებ გადაღებული დოკუმენტური ფილმის პრეზენტაცია შედგა, რის შემდეგაც სახალხო არტისტებმა შახნაზარის მიერ თარგმნილი ლექსები წაიკითხეს. სომეხი პოეტისა და მწერლის ლიტერატურული საღამო დღეს პროექტ კავკასიური კალენდრის ფარგლებში გაიმართა. კავკასიურ სახლში შეკრებილი საზოგადოებისთვის ორგანიზატორებმა დღეს მრავალფეროვანი და ორიგინალური ღონისძიება მოაწყვეს. კავკასიურმა სახლმა გამოსცა გივი შახნაზარის მიერ თარგმნილი არაჩვეულებრივი დიდი სომეხი პოეტის სევაკის პოეზია და გივი ალბათ მასზეც ილაპარაკებს და რამოდენიმე ლექსაც წაიკითხავს. საღამო მწერალმა და პუბლიცისტმა ნაირა გელაშვილმა გახსნა. შემდეგ კი გივი შახნაზარის შემოქმედების შესახებ გადაღებული დოკუმენტური ფილმი უჩვენეს, რომელიც რეჟისორმა გიორგი ალავიძემ პროექტ კავკასიური სახლის მეგობრის ფარგლებში გადაიღო. ღონისძიებას სომხური ინტელიგენცია და სხვადასხვა სათვისტომოს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მე ბევრს არ ვისაუბრებ მის შემოქმედებაზე. ის არის ხიდი ქართულ-სომხურ ურთიერთობაში. ჩვენ დღეს უბრალოდ აღნიშნავთ და ვიხსენებთ იმას, რაც მან უკვე გააკეთა. ჩვენი საჩო დღეს მას საპატიო სიგელით დააჯილდოვებს. გივი შახნაზარი ლათინური სათვისტომოს მეგობარია. მას საიათნოვა შევადარებდი, რადგან ფლობს ყველა ენას, რომელზეც თბილისში საუბრობენ. თბილისში დაბადებულმა დედით ქართველმა პოეტმა პირველად ლიტერატურული ნამუშევარი 18 წლის ასაკში დაბეჭდა. მან სომეხი მწერლისა და ფილოსოფოსის მიქაელ ნალმანდინის ორი ლექსი თარგმნა ქართულად. მას შემდეგ, როგორც თვითონ ამბობს, აღარ გაჩერებულა. ემსახურები ამ ჩემ ორ ერს, მაგრამ ეს სამსახური მხოლოდ ორი რიცხვით არასოდეს არ შემოიპარგლება. გივი შახნაზარს სომხური პოეზიის არაერთი ნიმუში აქვს ნათარგმნი. პოეტმა ერთი სტროფი მეცხრე არხისთვისაც დაიკითხა. ახალგაზრდები ხართ და სატრფიალური ლირიკიდან გეტყვით. ქუთიდან თვალი მოუკარი თეთრეულს ქარში გაფერი. ხალათი გამოვარჩიე სამკერდით ოქროთ ნაფერით. მონადირისგან თავდახსნილ ხოხობს ვამსგავსი აფრენილს. ჩემად ვინატრე პატრონი, ეს იყო, სხვა არაფერი.